Мне ничего не надо смотреть. Давай, выходи. Давай, да. Что я хочу, дай. Твои будет, выходи. თავდასხმა GNS-ის გადამღებ ჯგუფზე და კიდევ ერთი დამტვრეული ვიდეოკამერა ამჯერად ახალქალაქში. Я лично разбил видеокамеру. Просто мне обидно, что снаружи снимают, сохни снаружи снимают. Его надо убивать. Слушай, все уже. Давай, выходи там. Выходи, я говорю. Выходи, говорю. სოფელ არაგვას რწმუნებული ნაციონალი გაზარო სუნანიანი სახელმწიფო ენაზე შედგენილ აკრედიტაციას არ აღიარებს. Вот это, вот здесь написано. Читать Не надо. написано. Читать надо уметь. არ მეახსენე რა написано. ყველა დარბოდა აქეთ იქით, ხალხი შედიოდა, გამოდიოდა, მარკირებასაც არ აკეთებდნენ. ტერორი ჟურნალისტებზე და ისევ ნაციონალური მოძრაობის სასარგებლოდ ტოტალურად გაყალბებული არჩევნები ჯავახეთში. ფაქტიურად გაყალბებული არის არჩევნო უბანი. ნახეთ კვირას საღამოს 10 საათზე სტუდია GNS-ის მიერ მომზადებულ კვირის რეპორტაჟში.